Antipaso telema kurebrebo. Etersi ari motivacija. Čueni stumari ari kompanija Bioagros, direktori Karlo Kikorija. Gamođa, bratom Karlo. Gamođa. Sajdot mi da gita, to kompanija Bioagro je sari tarmojbeli sakatuelosči organuli produkte bis, romelic čuem videnet, centra dacvaši. Da, gamokojbaši. Esari čueni uke მეგობარი კომპანია, პარტნიორი და უკვე რამდენიმე წელი ჩვენ თანამშრომლობთ და ვნერგავთ ამ ორგანული პროდუქტების წარმოების ტექნოლოგიები. მაგრამ დღეს მე მინდა უფრო გავაფართოვო ჩვენი არეალი. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ეხლა ჩვენ ვაფართოვებთ ის მინდორი, სადაც ჩვენ მუშაობთ. Manande uke raundenime tseli praktikot ai mato saperaviko mauqrebobs mekhote tseli da mekhote tseli chven etelshi ari saobrebi sademonstratsio nakvetebi da qela chveni aktivoba ari mizanmatuli organuli produktebis tsarmoebasi. Manam chven ekhla gavaketet shefaseba da vnakhet rom organuli produkti sagatoloshi ikavebs 1%-ze naklebi ეს პროდუქტები, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ. ანუ ძალიან ვიწრო სეგმენტი არის. და ძალიან ცოტა ეს, რა თქმა უნდა. ძალიან ცოტა, კი. ანუ ეს სეგმენტი ვითარდება სწრაფად, ნელა, ნუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ნელა ვითარდება ეს სეგმენტი საქართველოში, მაგრამ ვითარდება. მაგრამ ის 99%-იანი სეგმენტი, რაზეც ჩვენ ახლა გვინდა გავაკეთოთ აქცენტი, რომელ სეგმენტზე, საერთოდ არის გაურკვეველი ხარისხის პროდუქტი. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ იქაც მეტნაკლებად დავალაგოთ სიტუაცია. რას გულისხმობ? ჩვენ ვართ ევროპის ასოცირებული წევრი. და ესე იგი, ვიყენებთ იმ კანონებს, იმ ნორმებს, რასაც არის ევროპაში. ამიტომ ჩვენ გვინდა უკვე შევაფასოთ ის პროდუქტები, რომლებიც აწარმოებს საქართველო, გვინდა მივიყვანოთ ეს პროდუქტები ევროპის ნორმებში. ეს არის GAP-ის სტანდარტები, ანუ კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკა. ჩვენ უკვე ორი წელი გვაქვს გადაცემა, კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკა, არსებობს ჩვენთან საქართველოში Georgian GAP-ი, უკვე ორ წელზე მეტი, ანუ ეს კომპანია, რომელიც მონიტორინგს აწარმოებს ამ პროდუქტების აზრის სერტიფიკატებს და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ აი ამ 99%-ში გვინდა, რომ შევაფასოთ ეს პროდუქტი, მივცეთ სერტიფიკატი, რომ ეს იქნება ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. რას ნიშნავს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი? ანუ არის მიდის კონტროლი საბოლოო პროდუქტის, თვლით რამ ნაშთებში რამდენი არის ვთქვათ ქიმიკატები და არსებობს ზღვრული ნორმები და არ უნდა იყოს ამ ნორმებზე ზევით. როგორ მივახწიოთ ამ ნორმები? ანუ ევროკავშირი გვაძლევს ტექნიკური რეგლამენტი, რამდენჯერ უნდა იყოს მაგალითად ვენახში გამოყენებული სისტემური ფუნგიციდი. არის ორი, მაგრამ თუ არის რაღაც ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, შეიძლება სამჯერ იყოს გამოყენებული სისტემური ფუნგიციდი. მაგალითად, ყველაზე ცნობილი, ვთქვათ, რიდომილი. მაგრამ, როგორც თქვენ კარგად იცით, ჩვენი ფერმერები ზოგიერთ იწყებს სისტემური ფუნგიციდი და დაამთავრებს სისტემური ფუნგიციდი. და გამოდის, რომ წელიწადში იყენებს 8-10 ჯერ. რომელიც გამორიცხულია, რომ არ შეიძლება მაგისი გამოყენება ამდენჯერ. ამიტომ არის, მაგრამ არის მეორე მომენტი, რომ არგუმენტი ეგეთი არის, რომ ვთქვათ, არის მაღალი ტენიანობა, არის რაღაცა ეჭები არის, რომ იმუშავს თუ არ იმუშავს ზოგიერთი ფუნგიციდი, პირობითად ვამბობთ შეიძლება ინსექტიციდიც, მაგრამ აქ ჩვენ გვინდა შევიყვანოთ ინტეგრირებული დაცვის სისტემები, რომ დავეხმაროთ ვთქვათ, ეგრე წოდებული კონვენციური მიდგომებით, სადაც არის გამოყენებული სინთეზური პრეპარატები, ორგანული პრეპარატებით. ამით ჩვენ შეგვიძლია რეალურად გავაკონტროლოთ მავნებელი დაავადებები და ასე შემდეგ. ამით ჩვენ რას გავაკეთებთ? ჩვენ შევამცირებთ შხამ ქიმიკატების გამოყენება,
და ავამაღლებთ ხარისხს და რეალურად ეს უკვე იქნება ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, უვნებელი პროდუქტი, რომელიც ანუ ზის ამ ზღვრული ნორმებში დღეს დღეობით. რა თქმა უნდა, ეს ორგანული პროდუქტი არ არის, რომელიც ეს არის ჩვენი მუშაობის გვირგვინი, სუფთა პროდუქტი არანაირი, სადაც არ შედის ეს არც ქიმიური, სადაც არ შედიან ქიმიური პრეპარატები, მაგრამ თუ იქნება პროდუქტი ამ ნორმებში, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. ამაზე გვინდა დავიწყოთ სერიოზული მუშაობა და ამისთვის ეს არის ჩვენი გადაცემის თემა. ბატონ კარლო, რა სიკეთე ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ, თუ გამოვიყენებთ აი ეგეთი ინტეგრირებული პროგრამები, ქიმია და ორგანული პროდუქტები? Რა თქმა უნდა, ეს ძალიან საინტერესო და აქტუალური თემაა. Რამე თუ არსებობდა მიწათმოქმედების სისტემები, სადაც იყო გაწერილი იქ ამ მიწათმოქმედების სისტემებში სწორედ ნორმირებები იმ პრეპარატებისა, რომელიც უნდა გამოყენებულიყო ამა თუ იმ კულტურაში, ახლა ეს როგორც მრავალწლიანებში, ასე ერთწლიანებში. Და რა თქმა უნდა, რახან ჩვენ ვართ ასოცირებული წევრი ევროკავშირისა, სწორედ იმ სტანდარტებს უნდა მიყვეთ ჩვენს. რეალობა სწორედ ამისკენ მიგვითითებს. რა თქმა უნდა, ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი ეს, რა თქმა უნდა, გვირგვინი და ეს გზა სწორედ მივის იქითკენ ნელ-ნელა, მაგრამ იმისთვის, რომ მოხდეს ამ მიმართულებით გადასვლა, ამისთვის საჭიროა და მიზანშეწონილად ვთვლი იმე, რომ სწორედ მიწათმოქმედების სისტემებში ჩვენ აღადგინოთ ეს ყველაფერი ნელ-ნელა. ყველა კულტურაში, სადაც შეიძლება, ვიყენებთ სისტემურ თუ კონტაქტურ ფუნგიციდებს თუ ინსექტიციდებს, აუცილებელია, რომ ევროპის ნორმებს ეს დაუახლოვოთ. Და რა თქმა უნდა, ეს პროდუქტი სწორედ ამ ასეთი მიდგომით მოყვანილი პროდუქცია, რა თქმა უნდა, იქნება შედარებით ეკოლოგიურად სუფთა. Სწორედ ეს ის გზა არის, რომელიც შემდეგში თანდათანობით უკვე და ეს კონვერსიული პერიოდადაც ასე ითვლება. სხვა გზა არ არსებობს, ჯერ ნელ-ნელა უნდა ის სცენარები შეჩვეული არიან ფაქტურად ამ სისტემური მოქმედების პრეპარატებს და ნელ-ნელა თანდათანობით ეტაპურად და მოხდეს სწორედ გადაჭევა და სწორედ ეს გზა არის საჭირო აუცილებლად განვითარდეს. ამისთვის უპირველეს ყოვლისა საჭიროა გაკეთდეს ტექნოლოგიები, ანუ შეიქმნას ეს სისტემები და გაკეთდეს ყველა კულტურისთვის აუცილებლად, რომელსაც ძალიან დიდი შრომატევადი სამუშაო უნდა ჩატარდეს, სხვანაირად არ შეიძლება. რა თქმა უნდა, მოვიძიებთ იმ ძველსაც, მაგრამ უკვე ბაზარზე არსებობს ის ძველი პესტიციდები და სწორედ აუცილებლად მოხდეს შეხამება იმ ახალი პესტიციდებისა. მაგრამ სისტემა ის, რომ ინტეგრირებული ბრძოლის სისტემა უნდა იყოს და ბრძოლის ღონისძიებები სწორედ უნდა იყოს აქედან გამომდინარე, ეს აუცილებლად საჭირო. აქ იგულისხმება გამოყენებული იქნება ფერომონების გამოყენებაც ის ბუნებრივი მტრების, იმიტომ რომ იქ სადაც ხდება მასიურად სისტემური მოქმედების პრეპარატების შეტანა, რა თქმა უნდა, იქ ამ მავნე მწერებთან ერთად ის სასარგებლო წევრების სიხოცებიან. ამიტომ როცა ეს მოხდება შეტანა წყობილად რაღაცა ფორმით, უკვე მაშინ შეიძლება ის სასარგებლო წერის გადავარჩინოთ, მან რაღაცა გავლენა იმოქონიოს სწორედ ამ მავნე ორგანიზმებს. ამიზე ამისთვის რეგულაცია მოხდება ბუნებაში ფაქტურად. აქედან გამომდინარე საჭიროა, რა თქმა უნდა, ცოდნის ამაღლება სწორედ იმ ფერმერებთან მუშაობით უშუალოდ, რომლებიც შემდგომში ნელ-ნელა განახორციელებს ამ პროცედურას. იმიტომ როცა ეცოდინება ფერმერს, რომ ამ სისტემებით, ესე იგი ინტეგრირებული სისტემით მოყვანილი პროდუქტი შედარებით უფრო სუფთა, უკვე ის იფიქრებს, რა თქმა უნდა, იმაზე, რომ მე მეტი შემოსავალი შეიძლება მივიღო. რა თქმა უნდა, ბოლოს იქითკენ მივდივართ, ასე არის თუ ისე, მაინც ბოლოს მივდივართ იქითკენ, რომ ყველა ფერმერს უნდა ის, რომ რა თქმა უნდა, გამდიდრდეს ეს ბუნებრივი მოთხოვნა ადამიანებისა და სწორედ თუ ამ გზით ივლიან ისინი, ამ ინტეგრირებული მეთოდების დანერგვით წავა ეს ყველაფერი, ძალიან კარგი იქნება. ანუ ფაქტურად ჩვენ იმ ძველი არსებული სისტემების აღდგენა გვიწევს უკვე პრაქტიკულად. აი, ერთი მინდა ახსნა გამარტება. თქვენ როცა ახსნეთ სიტყვა ბიოცენოზი და ჩვენ ხშირად ვიყენებთ ამ სიტყვას. აი, თუ შეიძლება ამ სიტყვის ბიოცენოზის ახსნა განმარტება. რა არის, რას ნიშნავს ბიოცენოზი? ბიოცენოზი ნიშნავს ფაქტურად იმ არეალს, იქ სადაც დასახლებულია, როგორც მე მცენარეთა დაცვის კუთხით ვამბობ,
როგორც სასარგებლო მცენარეები, ასევე ну სასარგებლო მცენარეები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ის მავნე ორგანიზმებიც. ეს არსებობდა ბუნებაში ყოველთვის. Მაგრამ ყოველთვის ჭარბობს ის მავნე ორგანიზმები ამ სასარგებლოს. ამიტომ ვერ ხდებოდა რეგულირება მისი იმ დონეზე, რომ ჩვენ მამნობის ზღვრები შევზღუდოთ. გამიგეთ? სწორედ ამიტომ საჭიროა წამოვწიოთ ეს საკითხი. შემცირდა პესტიციდების დატვირთვა სასოფლო-სამეურნეო კულტურებში, გაიზარდა რა თქმა უნდა სასარგებლო წერების რაოდენობა. ასე რომ აი ეს პირობები უნდა შეიქმნას აუცილებლად. მე ტყუილ არ თქვის ფერომონები. ეს სასიგნალოდაც შეიძლება გამოიყენოთ და შეიძლება ბძორის ღონიძიებებისთვისაც გამოიყენოთ. ანუ რაღაცა ფორმით იმ გზით უნდა წავიდეთ, ვიარდო როგორმე პესტიციდური დატვირთვა შევამციროთ. მაგრამ ის რომ სრულად იქნას ამოღებული სინთეზური მოქმედების პესტიციდები იმ ეტაპზე, როცა შემდგომში ფიქრობ ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანიც რომ უნდა მივიღოთ აბსოლუტურად ეკოლოგიურ სუფთა, ანუ ბიოპროდუქტი, სწორედ ამ გზით უნდა ვიაროთ. ანუ თანდათანობითი მოქმედებით, სწორედ შემცირდება ეს ყველაფერი პესტიციდების დატვირთვა. ეს აუცილებელი პირობაა. აი, ეხლა მე მინდა მოვიყვანო ორი მაგალითი. ერთი მაგალითი იყო ფაროსანას ბრძოლის დროს, ჩვენ ვნახეთ და მეორე მაგალითი არის ჩვენ გადავიღეთ ზუსტად რამდენიმე დღის წინ გადაცემით, სადაც ჩვენ ვნახეთ როგორ აი ეს ბიოცინოზი ალაგებს სიტუაცია ამ შავფთა თეთრის საწინააღმდეგოდ საწინააღმდეგოდ. აი დავწოს შავფთა თეთრით. ჩაქში ვრცელდება ეს მავნებელი. Ну, როგორ იქ მოხდა ეს მავნებელი ჩვენ არ ვიცით, მაგრამ იქიდან ჩაქვიდან მიდის მაგისი გავრცელება და როგორც ჩვენ თქვენ სადაც ნახევარი ან 1 კილომეტრით წელიწადში იზრდება გავრცელების არეალი. ძალიან კარგი ჩვენ ყავს იქ ფერმერი ბატონ ნიკოლა გვალიმე არ მახსოვს, რომელიც არამარტო ფერმერობს, მაგრამ ძალიან ყურადღებიანი ადამიანი არის და ყველაფერზე აქცევს ყურადღებას. შარშან ნახა, რომ ზოგიერთი ბაღი, როგორ შეხედა და ჩვენც გადავიღეთ ეს ზუსტად ეს ჩვენ გაჩვენეთ ამას, რომ იყო როგორც ჭადრაკის დაფა. იყო როცა მუშობს ეს შავფთა თეთრა, ანუ შავდება ბაღი. ანუ ეს არის საბოლოო სურათი. შავდება ბაღი, ანუ ისეთი ფოტო ვითარდება კაპნუდიმისოკო მის გამონაყოფებზე. კი. და როცა თქვენ შეხედავთ ფართობზე, აი როგორც ჭადრაკის დაფა არის ესე იგი მწვანე ფერის, არის შავი ფერის. და რა იყო საინტერესო, რომ იქ სადაც ფერმერი იყენებს ამ შხამ ქიმიკატებს, ვერ აჩერებს ამ შავფთა თეთრს. და იქ სადაც იყო მიტოვებული ბაღები, იქ ეს მავნებელი ვერ გავრცელდა. წელს ბატონ ნიკოლა დასაწყისში დაიწყო შხამ ქიმიკატების გამოყენება, მაგრამ მე დაანება შხამ ქიმიკატების გამოყენება და გადავიდა ორგანულ პროდუქტებზე. ეს როგორც არის ლეპიდინი, ბოველინი, ტურინგენი და ეხლა კიდე ჩვენ ველოდებით პროდუქტს, რომელიც ძალიან კარგი შედეგი შარშა ნახო დადო, ეს არის ნიმიზეთი. მე მგონი დამთავრდა რეგისტრაცია და გზაში არის ეს პროდუქტი. რომელიც ჩვენ ჩავსოთ ამ ინტეგრირებულ პროგრამებში. და რა თქვა ბატონ ნიკოლამ, რომ მე ვიფიქრე, რატო ეგეთი შედეგი არის. და მე დავიწყე ძებნა, ანუ ბუნებრივი მტრის. რა თქმა უნდა. იმ ბაღში სადაც არის წამლება, იქ ვერ ნახე, მაგრამ იქ სუფთარი არ არის გავრცელებული ესე შავფთა თეთრა, მაგრამ ესე იგი დავიწყე ძებნა ჩემ ბაღში და ვნახე. ეს არის პატარა ტიამაია, რომელიც ესე იგი შემოტანილი იყო სას 30 წლის წინ, ხო? ინდოეთიდან და მაგის სახელი არის კატანა. მე არც ლატინური სახელი როგორი არის? კატანასი. ხო, კატანა. ნახე და ესე ჩვენ გადავიღეთ. და რა ესე იგი უკვე რა დასკვნა არის? იქ სადაც ჩვენ არ ვიყენებთ შხამ ქიმიკატებს, ის დაიწყო გამითარება ბუნებრივი მავნებლის, რომელიც ეხლა ჩვენ უკვე ნახავთ
მომავალ წელს როგორ იქნება განვითარებული, რომ მომავალ წელს უკვე არ გამოიყენებს იქ დასაწყის პერიოდში შამქიმიკატებს, იქნება მარტო ორგანული ინსექტიციდები და შეხედავთ რა იქნება შედეგი უკვე 2020 წელს. მაგრამ წელს უკვე ნახეთ, რომ განვითარდა ეს ბუნებრივი მტერი, რომელიც დარბის ფოთლებზე და ასე ვთქვათ, ჭამს ამ კვეცხები ამ შავ ფოთლებს. და არის მეორე მაგალითი. ფაროსანის ბრძოლის დროს იყო გამოყენებული ტურინგენი, რომელიც მგონი ტურინგენი და იყო გამოყენებული ეს გასაჩვენებლად ხავიყენებთ საწყის ნივთიერება ბიფენტრინი. ბიფენტრინი. მაგრამ ბიფენტრინის ნორმა იყო შემცირებული 10-ჯერ. და შედეგი იყო ძალიან კარგი. ანუ იმ ნაკვეთში, სადაც და ჩვენ ვიყენებდით ეს ნაზავი, ანუ 10-ჯერ შემცირებული დოზით ინსექტიციდი, სინთეზური ინსექტიციდი ბიფენტრინი და 100% ნორმით ორგანული ინსექტიციდი ჩვენ მივიღეთ ძალიან კარგი შედეგი. ანუ ეს რისი არის გაზრიანო. შემცირდა ფაქტურად შემცირდა შხამქიმიკატების რაოდენობა, რა თქმა უნდა. კი და ანუ უკვე რა გვაქვს, რომ ჩვენ საბოლოო პროდუქტი გვაქვს სუფთა, უფრო სუფთა, სადაც არის გამოყენებული შხამქიმიკატები, ანუ უკვე გადავიდა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებში. და ამით უკვე ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის უფრო უნებელი პროდუქტი, ვიდრე ის პროდუქტი, სადაც 100% ჩვენ ვიყენებთ ქიმიას. ბატონ კარლო, თუ გაკიდე სხვა მაგალითები, რომელიც თქვენ ეხლა საკითხი ასეთია, სწორედ ამ სინთეზური პრეპარატების, ინსექტიციდების გამოყენებამ გამოიწვია ის, რომ ძალიან გამრავლდა კრაზანების რაოდენობა. ეს აზიური გიგანტური კრაზანაზია საუბარი, რომელმაც ის არეალი, სადაც ხდებოდა წამლობები ქიმიური პრეპარატებით, აქედან გადაიასვლა ცოტა მთის წინეთში. და ჩვენ გვაქვს ესე იგი სამწუხარო შედეგები, 6 ადამიანი გარდაიცვალა ამ კრაზანის კვერის შედეგად. და ბატონ გოდერძიცუთან ერთად ეს თავის დროზე მცენარდაცვის ინსტიტუტის გამყოფლების გამგე იყო და დღესაც წარმატებული ენტომოლოგია და მასთან ერთად ლაბორატორიაში დავიწყეთ პრეპარატების დამზადება, ისე რომ ფუტკარი არ დავაზიანოთ და ვიმოქმედოთ ამ კრაზანაზე. ეს ახალია ჯერჯერობით, მიმდინარეობს ცდები ამასთან დაკავშირებით. ეს კრაზანა, ერთ კრაზანას შეუძლია დღეში 40-მდე ფუტკარი გაანადგუროს. და სწორედ და ბარში იყენებდნენ თხილის, ნუ ამ ფაროსანას წინააღმდეგ ამ ქიმიურ პრეპარატებს და ამის გამო გადაინაცვლა მან ცოტა მაღლა ის ძირითადად. ანუ ეს კრაზანა არსებობდა, ოღონ დაბლობში. არსებობდა, რა თქმა უნდა, უფრო დაბლობში არსებობდა და ხა ინტენსიურად გამრავლდა. ხა ის კი შესასწავლია, რატომ მოხდა მისი გამრავლება და მას შეუძლია ერთგანაც რამდენჯერმე განახორციელოს კბენა. რამდენჯერმე შეუძლია და სრულიად საკმარისია 2-დან 5-მდე კრაზანა მოკვინოს ადამიანს და ეს სასიკვდილო დოზა ამისთვის. ასე რომ მიმდინარეობს სამუშაობა ამასთან დაკავშირებით, ეს ახალი, რა თქმა უნდა, ისე როგორც ახალი არის შავი ფთათეთრის მეორე წელი, ფაქტობრივად მესამე წელია. ასე ფთათეთრები კიდევ არსებობენ, რა თქმა უნდა, და სწორედ კატანა ჩამოყვანილი იქნა ციტრუსოვანთა ფთათეთრას წინააღმდეგ და არ მაშინ შავი ფთათეთრი არ არსებობდა. მაგრამ ახლა ფაქტურად ამ შავი ფთათეთრის გავრცელებით ძალიან გაინტერესური გახდა და გამრავლდა ის, რა ქვიან, ციტრუსოვანთა ფთათეთრაც. ასევე, ნუ რა თქმა უნდა, ბუნებაში არსებობს ასერსონი და ასე შემდეგ. ამ ცუდი ის არის, რომ გარდა პირდაპირი დაზიანების, ანუ წუწნით აზიანებენ ისინი მცენარის ვეგეტატიურ ორგანოებს, გარდა ამისა გამონაყოფებზე შემდეგ ტკბილი გამონაყოფია და სახდება კაპნოდიბის გამომწვევის სოკოები. და ამიტომ უარესდება სწორედ პროდუქციის ხარისხი. და ფერის ეს არის შავი ფერის. რა თქმა უნდა, შავი ფერი სწორედ ეს არის, არის კაპნოდიუმის სოკო ფაქტურად. ასე რომ რა თქმა უნდა, მიზან შეწონილად ვთვლით ჩვენ ამას და უნდა აუცილებლად გაკეთდეს ამას, რა თქმა უნდა, დიდი შრომატევადი სამუშაო ჩატარდება იმისთვის, რომ აი ეს მიწათმოქმედების სისტემებში ცენტრთა დაცვის სწორედ ინტეგრირებული სისტემები აღვადგინოთ როგორმე. კულტურების მიხედვით უნდა მოხდეს ამის გაკეთება, შემუშავდება ეს, შემდეგ მოხდება მისი დანერგვა, იმიტომ სხვა გზა არ არსებობს აქ.
განვითარებისკენ, სწორედ ეს გზა არის იმისთვის, რომ ჩვენ შემდგომში საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ბიოლოგიური მეურნეობები ქონდეს ძალიან ბევრი საქართველოში. მადლობა. ხოდა ზუსტად ეს არის ჩვენი ხა ძირითადი ლეიტმოტივი, რომ ჩვენ დავიწყოთ მუშობა ამ ინტეგრირებულ სისტემებზე, სადაც იყო იქნება გამოყენებული ეს შხამქიმიკატები, ანუ სინთეზური პროდუქტები, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვეცადოთ მაგათი გამოყენების შემცირება და ჩართვა ამ ორგანული პროდუქტების. ეს ეხება როგორც მცენარეთა საშუალებებს, აგრეთვე მინერალურ სასუქებს, იმიტომ რომ აქ მინდა კიდე მაგაზე ვილაპარაკო, მაგრამ ეხლა გავაკეთოთ პატარა შესვენების პაუზა რეკლამისთვის. ვაგრძელებ ჩვენ გადაცემას და ეხლა რამოდენიმე სიტყვა ჩვენ თქვათ სასუქებზე. თუ ჩვენ შევიყვანთ ამ ორგანული პროდუქტების გამოყენება ნიადაგში, ჩვენ ამით ჩვენ შეგვიძლია ბევრად შევამცროთ მინერალური სასუქების გამოყენება. ბატონო კარლო, რა ახსნა გამარტება არის თუ ჩვენ ვრთავთ ორგანულ პროდუქტებს, რატო ჩვენ შეგვიძლია შევამცროთ მინერალური სასუქების გამოყენების ნორმებს? არაერთხელ მითქვა მსმე და დღესაც ვიმეორებ მას. ტყის პირობებში ფაქტურად მცენარეები ხარობენ, ხომ? რა რის ხარჯზე ხდება, რა ენერგიის ხარჯზე ხდება, რომ ისინი ასე ხარობენ და ასეთანა ცხოველმყოფელობენ, ხო? ფაქტურად ასეთი რამე ხდება. ჩამოცვენილი წიწვები, ჩამოცვენილი ფოთლები, რომელსაც შემდეგ მიკროორგანიზმები ამუშავებენ და ეს ძალიან დიდი რაოდენობით არის. ამის შედეგად ხდება ფაქტურად ორგანული მასის მიღება. ჰუმუსის ჩამოყალიბება, ხომ? ანუ საკვებია ისევ. ანუ კვლავ წარმოება მიმდინარეობს ამ ორგანული მასის. ასე რომ, რა თქმა უნდა, ჩვენ როცა ბიოლოგიურ მიმართულებაზე გვაქვს საუბარი, აქ რა ყოველთვის ასე იყო და ასეც უნდა იყოს ეს ის ორგანული მასა სარველების სახით იქნება, ანასკლავის სახით იქნება, ფოთლების სახით იქნება თუ ასე შემდეგ. სწორედ უნდა დარჩეს ნიადაგშივე. იქ ფართობში ეს ახლა ნუ მრავალწლიან კულტურებში თუ ერთწლიან კულტურებში როცა ავიღებთ მას და შემდეგ უნდა ჩაიკუწოს ან ჩაიხდას ის ცოტა ისე არც ისე ღრმად და შემდეგ შეიძლება გამოიყენოთ თავისუფლად შეიძლება გამოიყენოთ მიკროორგანიზმები რომლებიც ამ პროცესს დააჩქარებენ. ეხლა რაც შეეხება ქიმიის შეტანა წლების მანძილზე კომუნისტებისთვის დამდვილად ხდებოდა ასე. მე არაერთხელ მინახია ფოსფორის გროვა, კალიუმის გროვა და დარჩენილი ზოგჯერ შექონდათ, ზოგჯერ არ შექონდათ. მაშინ შეიძლება ეს არც ასე იყო, მაგრამ არ იყო გათვლილი რა რაოდენობა უნდა შეტანილიყო ამ თუ იმ ადგილას. ეს ხდებოდა, რა თქმა უნდა, ჩემს თვალს ხდებოდა ეს ყველაფერი. დღეს როცა დადგა საკითხი იქით, რომ ჩვენ არ უნდა მოვკლათ საბოლოოდ ნიადაგი, ამისთვის საჭიროა შევისწავლოთ მისი შემადგენლობა, ხო? ყველა ის ფერმერი, რომელიც ფიქრობს მომავალზე, აუცილებლად თვლის და გეკითხება, მაინტერესებს ნიადაგში მიკროელემენტების, ამის ორგანულის, ამის შემცველობა და ეს აუცილებლად თვლიან უკვე ფერმერები. ეს კულტურად ხდება, უკვე ჩამოყალიბება ამის და მისთვის ახალი არ არის. თვითონ თვლის, რომ მე ასე მჭირდება, ეს უნდა გავაკეთოს, სად შეიძლება გავაკეთოს კარგად, რომ ჩემთვის ეს უკვე იყოს ცნობილი ეს ყველაფერი. ერთი და იგივე სასუქების შეტანა, რა თქმა უნდა, ეს სიმინდის კულტურაში დასავლეთ საქართველოს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, მხოლოდ აზოტი, მხოლოდ ეს, მხოლოდ ის, რა თქმა უნდა, ეს ფაქტურად ფიტავს ნიადაგს. მან გამოიყენა ის ერთი წელი, შემდეგ მეორე წელს ისე უნდა მოხდეს შეტანა. ამიტომ ორგანული ყოველთვის უმჯობესია იმასთან დაკავშირებით, რომ ნიადაგის სტრუქტურას უწყობს ხელს. თუ მიკროორგანიზმები არ გვეყოლება ჩვენ ფაქტურად ის ნიადაგი მკვდარი. ეს ყველა მიცისებს ეს ფაქტურად აქსიომა. ამიტომ ვთვლით რომ ორგანული სასუქების წილი როგორმე გაიზარდოს ამ ასორტიმენტში.
ისიც უცბად არ შეიძლება, რა თქმა უნდა, იმ სინთეზური ორგანოსა მინერალური სასუქების ამოღება თანდათანობით გავზარდოთ ორგანული სასუქების წილი. Და სწორედ ამით დავიწყებთ ნიადაგის გაკულტურებას. Და ნიადაგის გაკულტურება ნიშნავს, რომ შენ გაქვს ჯანსაღი მცენარების. Თუ ის ნიადაგი გამოფიტულია და ხელოვნურად აკეთებს შენ ყველაფერს იქ, რომ როგორმე მცენარე მიიღო მოსავალი და დამთავრდა არაფერს არ უთავსებს, ეს ძალიან ცუდია. ეს ტენდენცია ძალიან ცუდია. Და სწორედ ეს უნდა შევცვალოთ ეს ყველაფერი და მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის ორგანული სასუქები, რის შესაძლებლობას ამისთვის თავისუფლად შეიძლება საკომპოსტო მოაწყოს თვითონ. ფერმა თუ გლეხმა თავისუფლად შეიძლება ამის გაკეთება. ეს არის ყველაზე ადვილი. აგერ არის მიკროორგანიზმები, რომლებიც ამას დაშლიან ადვილად, შედარებით სწრაფად და სწორედ გადაიყვანენ მცენარესთვის მისაღებ ფორმებში. აქ უნდა აღნიშნოთ, რომ მინერალური სასუქების გამოყენების დროს იხოცება მიკროფლორა ნიადაგში. როცა იხოცება მიკროფლორა ნიადაგში, ამ მაგისი ადვილას უკვე ისი იკავებენ პათოგენები, როგორც არის დაავადებები, ფუზარიოზი და ისე სხვადასხვა ისა. Და პლუს კიდევაც როცა ნიადაგი როცა ბაქტერიები ეს კეთილშობილი ბაქტერიები გვხვდება, უკვე იქ პროცესები ძალიან სწრაფად მიდის, ძალიან სწრაფად იშლება ორგანული ჰუმუსი, ანუ რასაც არის შენაყოფილ ფენაში და ჩვენ ფაქტობრივად ვკარგავთ ნიადაგს ამ ნიადაგის დეგრადაციის სახით. ამიტომ ჩვენ უნდა ეს პროცესი გავაჩეროთ, მაქსიმალურად უნდა შევიტანოთ ეს ორგანული სასუქები. თუ ამ და ამ დროს მაინდამაინც კიდევ ეს მინერალური სასუქები მივცეთ, ოღონდ იმ ნორმებით, რომელიც არის მინიმალური ნორმებით, რომელიც არის საჭირო ამ მცენარის ამ წლის ვეგეტაციის დროს. ეს ყველაფერი ალბათ თქვენ და კი ამ პროგრამების სისტემებში უნდა გაკეთდეს საუცილებლად. კი, ანუ იქნება ეს რეკომენდაციები და მე მინდა კიდე ერთი გავაკეთო თქვა ერთი აზრი, რომ როცა ჩვენ ვაკეთებ მინცანალიზს და იქ ვთვლით მინერალური შემადგენლობა, რამდენი არის აზოტი, ფოსფორი, კალიუმი და მიკროელემენტები, ჩვენ ვთვლით წყალში ხსნადი ფორმებს. დიახ, ხოლო წყალში ფორმებს, დიახ. И ჩვენ არ თვლით ის არსებული მაკრომიკროელემენტები, რომლებიც თვითონ ნიადაგი იკავებს. Да, ეს არის უდიდესი ნიადაგის პოტენციალი, რომელიც იყენებს მცენარე იმ დროს, როცა ჩვენ არაფერს არ ვაძლევთ ნიადაგში. Амто ეს პოტენციალი არსებობს. Убрауд ту ჩვენ გვაქეხა ინტენსიური სოფლის მეურნეობა და ჩვენ გვინდა მაინც და მაინც ავიღოთ 100 ტონა გეგრილიდან, კი, შეიძლება ამ მომენტში მივახმაროთ ეს მინერალური სასუქები, მაგრამ იმ დოზით, ნორმით, რომ არ მინიმალურად დავაზიანოთ ნიადაგი. ანუ უკვე ეს ამიტომ ზუსტად არის ეს ჩვენი მიდგომა, რომ ჩვენ გვინდა დავნერგოთ საქართველოში ეს პრინციპი, ანუ კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკა, რომ მივიღოთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. რა თქმა უნდა, ეს იქნება სერტიფიცირებული, აქ არანაირი სპეკულაციები არ იქნება, ყველაფერი იქნება, ანუ ნებისმიერ ადამიანს ნახოს, როგორ იყო მოყვანილი ეს თუ ის პროდუქტი, ანუ 100%-იანი მიკვლევადობა იქნება და საჭიროების მიხედვით თუ რაღაცა ჩვენ გვექნება ეჭვი, იქნება გაკეთებული ანალიზი და რომ მივიღოთ საბოლოო პასუხი. ამით ჩვენ რას ვიღებთ? შეიქმნება პროდუქტი, არის ბიოლოგიური პროდუქტი, ანუ ორგანული. არის პროდუქტი, რომელიც იქნება კონტროლირებადი, ანუ ეს კომპანია, ვინც სერტიფიკაციას გააკეთებენ, ჩვენ გვეცოდინება ეს დაპროდუქტება, რომ ეს ყველაფერი ნორმებში არის, სტანდარტებში, მიღებულ სტანდარტებში და არის პროდუქტი, ნუ რომელიც არ იქნება სერტიფიცირებული და შესაბამისად გაურკვეველი წარმოშობის პროდუქტი დარჩება და უკვე ჩვენი მომხმარებელს ექნება საშუალება აირჩიოს ორგანული, უვნებელი და მოყვანილი იმ ტექნოლოგიით, როგორც ხდება ძირითადად. 99.9%-ზე საუბარი, სწორედ ასეთი ფორმით ხდება. რაც შეიძლება მეტი სასუქი შევიტანოთ იქ, მეტი მოსავალი მივიღოთ და შემდგომში ისევ უკვე გავზარდოთ უნდა დოზა სასუქის თუ პრეპარატის თუ ასე შემდეგ. ამიტომ საჭიროა ეს ყველაფერი მოწესრიგდეს და გაკეთდეს. სხვანაირად არ შეიძლება შემდგომში ჩვენი განვითარების და ქვეყნის განვითარების სწორედ ეს არის საჭირო. ვიცით რომ ეს არის მცირე ქვეყნები, მიწიანი ქვეყანა და თუ ჩვენ
გადაცემა არ მოვიყვანთ შემდგომში, რა თქმა უნდა, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებს ვერავის კონკურენციას ვერ გაუწევთ და დავრჩებით ჩვენ სადაც ვართ იქ. მაგრამ თავარია ერთი რამეც, რომ აქ მოთხოვნა გაიზარდოს სწორედ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებზე. Ну, შემდეგ, რა თქმა უნდა, ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტებზე, რა თქმა უნდა, ისეც იქნება არის ნელ-ნელა. ის თავისთვის ვითარდება, რა თქმა უნდა, მაგრამ იმისთვის, რომ ის განვითარდეს, რა გვირგვენზეც ჰქონდათ საუბარი, აუცილებლად საჭიროა, სწორედ აი ეს ინტეგრირებული სისტემები დავნერგოთ. სოფლის მოსახლეობის ყველა სხვადასხვა დარჩეს გაკეთდეს და სწორედ ეს იქნება შემდეგი, შედეგი იქნება იმისთვის, რომ შემდგომში სწორედ ამ გზას დავადგეთ. Да, зустат, უკვე მომხმარებელს იქნება, ექნება საშუალება, რომ აილჩოს ის პროდუქტი, რომელიც უნდა. უნდა ორგანული, ეკოლოგიურად სუფთა და თუ უნდა იყიდოს გარკვეული ჩვეულებრივი რაცარსებული პროდუქტი. ბაზარზე. ხო, და სხვა შორის არის აც რამდენჯერ ყოფილა ფერმერებთან, როცა გვაქვს ურთიერთობა, მე ჩემი ოჯახისთვის აღფრთესავ აგერ პატარას. აბა. ახო, გასაკიდად. ასე გასაკიდად მინდა ესო. და როცა მე ვკითხე მას, მე ვუთხარი თქვენმა ნათესავმა რომ იყიდოს ეს, მე ვუთხარი აი ეს რასაც თქვენ აწარმოებთ და აკეთებთ რაღაცა საშინელებას, მე ვუთხარი ხაი მაღაზე არ დაფიქრებულოთ ჯერო. ამაში ამიტომ დაფიქრება მართლა გჭირდება იმის, რომ როგორმე ვაწარმოოთ ჯანსაღი პროდუქცია, რომ ჩვენ თაობა გაიზარდოს ჯანსაღი, იმიტომ სხვანაირად არ შეიძლება. ჩვენ ვხედავთ რაც ხდება ჩვენ ზირგლივ და რა თქმა უნდა დასანენ რომ ეს ასე ხდება. და შეიძლება ყველაფრის გამოსწორება, რა თქმა უნდა, ნაბიჯ-ნაბიჯ მეყვეთ თომას, გავაკეთოთ, იმიტომ ის არსებული მიწათმოქმედების სისტემები ძალიან იყო მორგებული, რაიონების მიხედვით, კულტურების მიხედვით ძალიან კარგად იყო ეს გაკეთებული, რამდენიმე სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტი იყო, მე ჩამოვთვლებას მიწათმოქმედების ნიადაგწოდებას, მევენახეობის, ну, შემდეგ ცენტრდა ასე შემდეგ. ეს სწორედ ამათი ნამუშევარი იყო განძი, უდიდესი. რომელიც დღეს პრაქტიკულად დაკარგულია და უნდა როგორმე ეს აღვადგინოთ. ბატონ კარლო, კი, რაღაცა ინფორმაცია და გამოსწრება ჩვენ დავკარგეთ, მაგრამ ახალი, ანუ ჩვენ მუშაობთ ახლა უკვე რამდენი ხანი თქვენი კომპანია მუშაობს, რამდენი წელი ჩვენ პარტნიორობთ და ჩვენი სადემონსტრაციო ნაკვეთები, ანუ ჩვენ მიდის უკვე ჩვენი ცოდნა გამოსილების გაზიარება და ჩვენც უკვე გვაქვს ისეთი ტექნოლოგიები, რომლებიც საინტერესო არის სხვადასხვა ქვეყნებისთვის. აი მათო ჩვენ ვენახში სამი საერთაშორისო კონფერენცია ჩავატარე. რა თქმა უნდა, კი ბატონო, რა თქმა უნდა. სწორედ განვითარება გჭირდება, განვითარება გჭირდება ამ მიმართულებით. იმიტომ ეს გზა სწორედ ნორმალური განვითარებისთვის საჭიროა. და ვფიქრობ, რომ მიღწევადი ეს ფერმერებთან აქტიური მუშაობით. აღვაღდეს უნდა განათლების დონე. ფერმერის მეურნეში და ასე შემდეგ. სხვანაირად ჩვენ მოხმარებლის. რა თქმა უნდა, მოხმარებლის ყველა თავი ის არის, მოხმარება თუ ამან აწარმოა ფერმერმა, ეს ეკოლოგიურად სუფთა იქნება თუ ბიოლოგიურად სუფთა, თუ ის ვერ გაყიდა მან ფაქტურად ჩათვალეს შემდგომში შეიძლება ჩაიქნოს ხელი მან. ამიტომ საჭიროა სწორედ მოხმარებელმა ისე როგორმე განათლდეს მოხმარებელი ინდონეზია, რომ ეს აუცილებლად საჭიროა ჩემი ჯანმრთელობისთვის. ჩემი შვილების ჯანმრთელობისთვის, ჩემი მეგობრების ჯანმრთელობის და ქვეყნისთვის ზოგადად. ამიტომ ჩვენ ზუსტად აი ახლა ეს როგორც ეს პირველი გადაცემა არის აი ამ მიმართულებით გაკეთებული და ჩვენ ახლა მაქსიმალურად გავაკეთებთ აქცენტი ამ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტზე, რა არის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი და უკვე მოხმარებელს ექნება საშუალება მოითხოვოს გინდა ორგანული კიდე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, მაგრამ ის დანარჩენი პროდუქტი ქეგვაქვს ჩვენ. ისედაც გვაქვს და ისედაც გვაქვს. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ. დიდი მადლობა, ბატონ კარლო, ეს არის ჩვენი პირველი გადაცემა და სხვა მრავალი იქნება ამ მიმართულებით. ზოგადია, მაინც უკვე კონკრეტულად შემდეგ როცა სისტემებზე დავიწყებ მუშაობას, ალბათ ყველა კულტურისთვის უნდა გაკეთდეს სათანადო სქემები და იმ მოთხოვნებს დავემორჩილოთ, რომელიც არის ევროკავშირში მიღებული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მოგესალმებით.